მეცხრეარხის შესაძენად მოლაპარაკებებ ზაზა ოქუაშვილი იწყებს. ინფორმაციას ამის შესახებ მომბის გადამღებ ჯგუფთან მანანა ელიაშვილი ადასტურებს. მისი თქმით, ტელეკომპანია იბერია იბრუნებს სიხშირეს, რომელიც მას უკანონო წაართვეს. არსებული ინფორმაციით, ოქუაშვილი ამ დროისთვის ლონდონში იმყოფება. ტელეკომპანია იბერია ომეგა ჯგუფის დამფუძნებელ ზაზა ოქუაშვილს ეკუთვნოდა. ოქუაშვილმა დღეს განცხადებაც გავრცელა, რომელშიც ნათქვამია, რომ ის მზად არის განიხილოს მეცხრეარხის ჟურნალისტებისა და ტექნიკური რესურსის მიღების შესაძლებლობა. Iberis დამფუძნებელი დაგვიკავშირდა და მოგვეწოდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ არის დაინტერესებული პრემიერის წინადადებით. გახსნეს Iberia და აკომპლექტოს მეცხრეარხის ჟურნალისტებით. Iberis დამფუძნებელს აქვს სურვილი დაებრუნოს საკუთარი სიხშირე, რომელიც უკანონოდ წაართვა პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებამ და მაშინ ასევე უკანონოდ დახურა ტელეკომპანია Iberia.